ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ ბატონო პაატა. მოგესალმებით, მოგიკითხავთ შორეული ჩოხატაურიდან ბატონებო. ერთი იდეა მაქვს და მინდა გაგანდოთ. ჩვენ ყველანი ვიყურებით თბილისისკენ, ყველაფერი მანდ ხდება. ეხლა რაიონებში იცით როგორი მდგომარეობაა, მით უმეტეს პატარა რაიონში, გინდა თქვი, გინდა ნუ იტყვი, გინდა ქენი, გინდა ნუ იზამ, არაფერი. ვერავის ვერსად ვერ შეუძვრები. მაპატიეთ და ყველა ტრაკი დაკავებულია. ხო და ამიტომ ვიყურებით თბილისისკენ და შეკითხვა მაქვს თქვენთან ასეთი რა. ბევრი ტრაკების ადგილის. ბატონებო, აი სანამდე ვიჯდეთ სახლში. ეს სულელები რომ აივლიან რუსთაველზე, ჩაივლიან, გაცვითეს ტუფლები ცხრაწყვილი და არაფერ თავში არ არიან. რა იქნება რომ ასეთ საყოველთაო უაზრობაში მოვარტყათ ნამდვილი დემონსტრაცია? ხალხს ვუჩვენოთ რა არის ნამდვილი პოლიტიკური მოთხოვნები აი აღტაცებით, ზეიმით და ორგანიზაცია, რა სიტყვით? ხო, ვცადეთ ჩვენ უკვე და რა ვიცი, კიდევ თუ არ ვიცი, მე ზოგადად დემონსტრაციების ენთუზიასტი არ ვარ ხოლმე, სანდრო არის ყველაზე მეტად მოწადინებული ჩვენში, კი, რევოლუციის და მიტინგების სპეციალისტი, დეპარტამენტის უფროსი. ხო და რა ვიცი, აბა თუ მის იმას რა ქვია, მოტივაციას წამოწევთ და კიდე ერთხელ რაღაც არ ვიცი, მაგრამ მე რაღაცნაირად ცოტა ხელი მაქვს ჩაქნეული, არ ვიცი რამ შეიძლება მომაბრუნოს. აბა. აი უყურეთ, რა იქნება რომ მოვაცხოთ დონალდ ტრამპის მხარდამჭერი აქცია? ილონ მასკის მხარდამჭერი აქცია. თან ახლა მოვითხოვოთ მაგალითად მიწების დარიგება ფერმერებისთვის, ჩვენი პრობლემაც. აი ახლა იცით მე როდის მერე გავხდი თქვენი პარტიის წევრი? აი გასული ამბავია, მაგრამ არ გადის არასოდეს. თქვენ რომ საზოგადოებრივ მაუწყებელზე დებატი გამართეთ მელიასთან, ხომ იცით რომ ეგ არ იყო დებატი, თქვენ მოაწყვეთ ქართული პოლიტიკის ფეშენ ვიკის ჩვენება, ზამთრის კოლექცია. უბრალოდ მოდელი შეგვხვდათ ბანძი და დონდლო. ამ გაგებით თქვენ ბრძანდებით ქართული პოლიტიკის კუტურიეები, მაგრამ უყურეთ ახლა პირიქით კი არ ჩააცვით. ცუდი სახელი არ მოგვწონს. პირიქით კი არ ჩააცვით, გახადეთ, ჩახადეთ წაკუზე და იმისთან ამოსცხეთ თუნთულებში რომ ცხოვრებაში ჩოხა და ახალუხვი ვერ დაიმშვენოთ მაგ გაჟირებულმა მაგან. ეს იყო კლასიკა, ეს უბოდიშოდ გინდა ბოდიში და აი ასეთი განსხვავებული ხალხი რო ხართ, ხო? რომ წარმოვაჩინოთ თავი რა და აი ვაჩვენოთ ნამდვილი დემოკრატიული სტანდარტი დემონსტრაციის თან შინაარსიანი და გემოვნებიანი. აი ეს მინდოდა მეთქვა. ერთადერთი რაც შემიძლია დაგპირდეთ, რომ ვიფიქრებთ მაგ საკითხზე, აგერ ეხლა სამივე აქ ვართ, ვისმენთ რა თქმა უნდა თქვენ ნააზრებს, ჩვენი მხარდამჭერებიც არიან, აგერ პაბში ალბათ გამოგიჩნდებათ მხარდამჭერები. ვიღაც წერდა მგონი კიდეც რაღაც აქციები ხო არ ჩავატაროთ, ტრამპის აქციაც კი მგონი ახსენეს, ხო და რა ვიცი, ვიფიქროთ, არ ვიცი. ეხლა ვერ გეტყვით ვერაფერს, მაპატიეთ. ერთი ნახევარი წუთი რა არ გუთხარი უარი ეხლა. გისმენთ. აი ეხა ბიჭმა რო დარეკა, ეხლა რო რა გვეშველებაო, ხო? და სხვათა შორის მაგ შეკითხვას ბევრი სვამს და თუ ნებას მომცემთ ნახევარ წუთს ვიტყვი რა, აი მაპატიეთ, ძალიან ვარ გაბრაზებული, აი ყველანაირად ვცდილობ ჩავჯდე ეთიკაში. ეხლა ეს თქვენ არ გეხებათ პარტიის ლიდერებს. მე მინდა მივმართო გირჩის ყველა ამომრჩეველს და ყველა გულშემატკივრს, ჩემო მეგობრებო, რომ სიმართლე გვიყვარსო, რომ დაგიჩემებია და თავისუფლება გვიყვარს და გულავი გვიყვარს და სიყვარული კმა რა, არ მითხარით, სიყვარული ჭირდება დაცვა. დაცვა ჭირდება ფული, ფულს ჭირდება შემოწირვა. ალალად გეტყვით, რაც მე გირჩელი გავხდი, ხო, გეუბნებით, აი კობახიძეს აღარ ვაძლევ სალამს და რა გახდა ჩემო გირჩელებო ამ დროს ერთი 10 ლარის გადმორიცხვა. ანდა ყველას მაგივრად მე რატომ მცხვენია ერთი გამაგებიეთ. ერთი ცალი აიქოსის სიგარეტი შესწირეთ პარტიას. ამ აიქოსის მომგოს მოგვდა პატრონი კიდე აი ბავშვის პამპერსის სუნად რო ხარ კილომეტრში გავბივარ გეფიცები. გადააგდეთ ეგ საშინელი საფუილა და ოქროს სიტყვებს გეუბნებით. აგერ ჩამობრძანდით ჩემთან ჩოხატაურში მოგაწევიებთ აი მამაპაპურ ტუტუს შეგიკეთებთ ტალიონს. კაი ჯამთელს და თქვენ მიხვდით ახლა რა არის საჭირო, ხელი ღილაკს დააჭირეთ და გადარიცხეთ, ა? აი ეს მინდა ვთქვა. ისე მადლობა ძალიან დიდი. გეტყვით რომ უყურე ხა მე მაქვს პატარა საოჯახო ბიოფერმა ხა წიწილების ქათმების ხვდები და ნეტა მაინც არ ვიცოდე ერთ თვეში რომ წიწილა ქათამი გახდება. იმის ფრთებში ფული თუ გადაიხდება, აი მითხარით. მაზუტში ჩახაშულ კარტოფილს რომ დაიდებთ გულზე და მერე საწამლავი ან გაზიან წყალს მიაყოვნებთ. მერე გწყინთ რომ სირისტიან ქალაქელებს რატო გვეძახიან. ანუ მაგიტო რო ვერ ხვდებით ფული რაში დახარჯოთ. ხო და იმიტომ მერე იშემია დაავადება და იმპოტენცია და აგერ გეუბნებით ოქროს სიტყვებს რომ ჩამობრძანდით ჩემთან მეურნეობაში, ისეთი ვარიები და მამლუჩები შეგიფიცხინოთ, კოლხურ ხოხობს არ ჩამოვარდება, გეუბნები, სახეზე ფერი მოგივიდეთ, ცხოვრების ხარისხზე დაგაყენოთ, რომ აი დაავადება და იმპოტენცია კი არა, ეგება ქალი არ დადიოთ გასათხოვარი გურიაში და სერთოდ მთელ დასავლეთ საქართველოში. რთულია რის გაგება? მადლობა ძალიან დიდი ბატონო ტატა. ვიფიქრებთ ჩამოსვლაზე. მხარდამჭერები არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ჩამოვალთ. ვიგეგმებით, უკვე ვიგეგმებით. უყურებთ რას ვამბობ, თუნდაც დღეს ერთი ქალი მარტო იძინებდეს საწოლში, იმ ერთი ქალის წინაშე სრულიად მამაკაცთა ლიგა დამნაშავე და აუცილებლად მოგვეკითხებათ ბოლო ჟამს. ზუსტად. ხო და ბოლო ჟამი ვინც არ იცით კიდე აგერ ბატონ სანდროს კითხეთ. ხო და დავამთავრებ ახლა. კარგით, მადლობა ზარი. ცოტა გავბრაზდი, მაგრამ პრინციპში გადამიარა. მოკლედ, კაი კრიახავარიები ჩემზეა, მამლუჩები, თუთუნი, ყალიონი, ალიონი და თქვენ გიჭელებო გირში წერტილი ღომ, ჩაღევით ინსტრუქციას. გამენდულად დააცგაბეთ, რომ აგერ მესმოდეს მაქროშრიალიად ხდება ფულის, აგერ მესმოდეს ადიდებული სუფსის პირას. თქვენ პირს მარმალადი. ხო, ადიდა სუფსა გუბაზეული ჩაგვიტანს ფოთში მალე და მოკლედ ჩემო ძვირფასო გირჩელებო, დავუდგეთ გვერდში ერთმანეთს და კაი საქმე ვაკეთოთ და არ დამჭირდეს მე მეორე დამაზე დარეკვა. აბა ახლა მე ეხლა პირიქით იზამენ, ეხლა არ ჩაიცხადე რომ სულ რეკო ხოლმე რა. გაწყობით სუფრას და ყველა მაგარი ბიჭია. გირჩი ქომ და მიხედეთ საქმეს. ხო, ხომ მოვკვდი კაცი, კარგად იყავით ახლა ყველა. მადლობა, მადლობა. ხო, გაიგე. რაღაც. ჩვენ თუ არ გვიჯერებთ, აგერ პატას დაუჯერებთ, მეტი რა ქნას ადამიანმა.